ეხლა რაღაც აქციები არის რძის პროდუქტებზე. მაწონი ლარდო 50 ღირს ეხლა 95 ფაჭო 53 და ეს არის ერთი იოგურტის ფასი. ლარი და 11. ხო, და ეს არის დასალევი იოგურტები. მილკას შოკოლადის ხილებზეც არის ფასდაკლება, 15-ის დაცვად ღირს 10 ლარი და სხვადასხვა გემოებით არის. ნაკრები არის ორეოსი, ერთი ცოლის ბაბო და რამდენიმე არის კოკა-კოლას ფასი ერთი ბოთლის 2 ლარი ფასდაკლებით. ეს არის ლიტრიანი და ისე ღირს 2.50, ერთი ცალი ლიტრიანი. ესეც ბორჯომზე აქვს კიდე ფასდაკლება, ერთი ცალი 1.59 ღირს, ისე და 2.10. აი როგორი ფასდაკლება აქვს ჩაიზეც. 21.50 ღირდა და ეხა ღირს 9 ლარი. ამ ჩაის ვიყენებ სხვათა შორის, აქ რო ვართ ხოლმე. შეჯერადი ჩაია, ნორმალურია. 32 ლარი თითქმის რა და ეხა 21.99. 32 ცალია შიგნით. წავიღოთ ერთი 6-იანი. წავიღოთ ფასდაკლება გაზეთში. შოკოლადი 9 ლარი და 99 თეთრი. გაზიანი სასმელი 1 ეს არის ერთი ძულებრივი 5 კილოიანი არის. უმაღლესი ხარისხის და ღირს ეხა ფასდაკლებით 14 ლარი. შოკოლადის ფასდაკლება 15 ლარი ღირს და ეხა არის 18 ლარი. ესეც ფული, ესეც 5 კილოიანი 12 ლარი ღირს და აქეთ არის მაიონეზები, რომელიც ღირს ფასდაკლებით ეხლა 9 ლარი. აქ არის აი ზეითუნის ერთი, რომელიც ზოგადად ძალიან ძვირი ღირს საქართველოში და აქ არის ფასდაკლებით 37.95 ლიტრიანი. ეს არის ტყემლები მარნეულის 30 გრამი, მწვანე, წითელი და ეს არის ფასები. ეს სიმინდი, რომელიც 4 ლარი. ეხლა აი ეს მილკა 5 ლარი ღირს, ეს არის 95. ხილის ფასები 300 გრამის ხო? ნუ ამის 300 გრამის ფასია ეს მარნეულის ტომატ პასტის ფასი.